ღვინის მეშვიდე საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებული კომპანიის წარმომადგენლები დიპლომებით დააჯილდოვეს. საზეიმო ღონისძიება ექსპო ჯორჯიაში გაიმართა. კონკურსში მონაწილეობდნენ ღვინის მწარმოებელი მსხვილი კომპანიები, ასევე მცირე და ოჯახური მარნები. კონკურსი ბაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის პატრონაჟით განხორციელდა. საერთაშორისო ღვინის გამოფენის პარკებში გაიმართა ღვინის კონკურსი უკვე მეშვიდეჯერ. ჟიურის შემადგენლობაში შედიოდნენ როგორც ქართველი, ისე უცხოელი წამყვანი სპეციალისტები დარგის მეღვინეები თუ სომელიები, ასევე ღვინის ჟურნალისტები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვინაიდან ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ამ ღონისძიების არის ქართული ღვინის პოპულარიზაცია. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ვიღებ მონაწილეობას დიპლომების გადაცემის ღონისძიებაში. ორი დღის განმავლობაში დავაგემოვნეთ 102 ღვინო. შემოტანილი ნიმუშებს 8 ქვეყნის წარმომადგენელი აფასებდა. მონაწილეებს 15 ოქროს და 20 ვერცხლის მედალი გადაეცათ.